მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. სამყარო ეს არ არის ქაოტურად გაბნეული ვარსკვლავების ჯგუფი. ის არის ჰარმონიული, ცოცხალი და გაცნობიერებული ორგანიზმი, რომლის ყოველი ნაწილი, ატომიდან გალაქტიკამდე, ერთ მთლიანობაში პულსირებს, სუნთქავს და ურთიერთქმედებს. როგორც ადამიანის სხეულში ყოველი უჯრედი უკავშირდება მთლიან სისტემას, ასევე ვართ ჩვენ ადამიანები, ცხოველები, მცენარეები, პლანეტები და ვარსკვლავები ერთიანი კოსმიური ორგანიზმის უჯრედები. თითოეულ ჩვენგანს თავისი უნიკალური როლი აქვს, რიტმი და სიხშირე. მაგრამ ყველა ვართ დაკავშირებული იმავე სიცოცხლის სუნთქვით. როდესაც ვქმნით ჰარმონიას ჩვენს გონებასა და გულში, ვამშვიდებთ არა მხოლოდ საკუთარ სამყაროს, არამედ მთლიან კოსმიურ ქსოვილსაც. სამყარო ცოცხალია. მას გააჩნია ცნობიერება, გრძნობა და შინაგანი წერტილი, საიდანაც ყველაფერი დაიბადა. ეს ცენტრალური ცნობიერება არის ის, რასაც ზოგი ეძახის წყაროს, ზოგი სამყაროს გონებას, ან უბრალოდ სიყვარულს. ჩვენი ქმედებები, აზრები და რწმენა ანგრევენ ან აშენებენ ამ ერთიან სისტემას, რადგან როდესაც ერთი უჯრედი იღვიძებს სიყვარულში, მთელ ორგანიზმში იცვლება ენერგია. და როცა ადამიანი ამას აცნობიერებს, ის იწყებს არა განცალკევებულ არსებობას, არამედ იწყებს სიცოცხლეს როგორც სამყაროს ცნობიერი ნაწილი, სიყვარულის მატარებელი. წარმოიდგინე, რომ მთელი სამყარო არის გიგანტური, საოცრად დახვეწილი სიცოცხლის ხე. მის ფესვებში იმალება წყარო, ღვთიური ცნობიერება. ტანი ეს არის კოსმიური ენერგია, რომელიც ზემოთ მიედინება. ტოტები, პლანეტები, მზეები, ცვლადი სისტემები. ფოთლები კი თითოეული ჩვენთაგანი. ჩვენ ფოთლები შეიძლება ვგრძნობდეთ თავს განცალკევებულად, მაგრამ სინამდვილეში ვიკვებებით იმავე საკვებით, იმავე სიცოცხლის ენერგიით, რითაც მთელი ხე, ანუ წყარო. როცა ერთი ფოთოლი იზრდება, მთელი ხე ბრწყინდება, ხოლო როცა ვიტანჯებით, ენერგია მთელ ხეს ეცვლება. ახლა შემოგთავაზებთ პატარა მედიტაციას. დაჯექი მშვიდ ადგილას. დახუჭე თვალები და წარმოიდგინე, რომ შენ ხარ პატარა ნათელი წერტილი უსასრულო სივრცეში. ეს სინათლე თანდათან იწყებს გაფართოებას. გრძნობ, როგორ უერთდები სხვა მანათობელ წერტილებს. თანდათან ჩნდებიან ვარსკვლავები, გალაქტიკები, პლანეტები და შენ მათ შორის ხარ, სრულ თანხმობასა და ჰარმონიაში. შენ ხარ უჯრედი კოსმოსის დიდ ორგანიზმში. შენს სუნთქვაზე რეაგირებს სამყარო. შენს სიყვარულზე იღვიძებს ახალი სიცოცხლე. გრძნობ, როგორ გადის სიყვარული შენგან, როგორც სინათლის ტალღა და როგორ გიბრუნდება იგი ათასმაგად მთელი ქმნილებებისგან. შენ ხარ სიცოცხლე, შენ ხარ მთლიანობა, შენ ხარ სამყარო და კოსმიური ჰარმონია. გისურვებთ ბედნიერ ტრანსფორმაციას. ძვირფასო მეგობრებო, გთხოვთ გამოიწეროთ არხი, მოიწონოთ ვიდეო და გააზიაროთ. დიდი მადლობა..